Well, thank you very much, Mr. President. It's an honor to be here. პრეზიდენტო, ჩემთვის დიდი პატივია ვიმყოფებოდე აქ. მინდა ვთქვა, რომ ეს არის მართლა ნამდვილად განსაკუთრებული გამოცდილება. მე მინდა მადლობა გადაუხადო და მე მინდა მოულოცო ქართველებს და გიორგისაც და მე მას ვიცნობ რამდენიმე წელია. ის არასდროს არ ჩერდება. იმას უნდა, რომ ეს ყველაფერი იყოს განსაკუთრებული, ძალიან დიდი. მაიკლ კოვენი და ჩემი გუნდი სწორედ ამიტომ დამთანხმდით, რომ მოვსულიყავით და გაგვეკეთებინა და იმედის თვალით ვუყურებთ ამ ყველაფერს და იმედია, რომ ეს ყველაფერი იქნება კიდევ უფრო დიდი, ვიდრე მანამდე გვეგონა და ჩვენი არქიტექტორიც აქ არის და მუშაობთ ამაზე, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის პრეზიდენტის სამუშაო, ის, რასაც ის აკეთებს საქართველოში. ეს ყველაფერი დიდი პატივია ჩემთვის და ის ხალხი, ვინც ცხოვრობს აქ, ალბათ არის ამ ყველაფრის მომწრე და ეს ყველაფერი ავტომატურად კეთდება თქვენთვის, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ მსოფლიოს გარეთ ყველა ლაპარაკობს საქართველოზე, იმ სერიოზულ ჯადოსნურ ტრანსფორმაციაზე, რომელიც აქ ხდება და ყველა ლაპარაკობს თქვენ პრეზიდენტზე. ბატონო პრეზიდენტო, მინდა მოგილოცოთ, თქვენ ხართ დიდი ადამიანი, ამ რეგიონის გარეთ ყველა ლაპარაკობს თქვენზე. სწორედ ამიტომ ჩემთვის ეს დიდი პატივია და მე იმედი მაქვს, რომ კიდევ ერთხელ და ბევრჯერ ჩამოვალ აქ, ჩვენ ბრწყინვალედ რო გავატარეთ, ძალიან ბევრი აქტივობის მომსწრე ვიყავით და მე ალბათ ბევრჯერ ჩამოვალ. მე მინდა ვთქვა, რომ ეს იქნება მართლა განსაკუთრებული გამოცდილება, ჯონი, გიორგი და ყველა. მინდა ყველას მოულოცო, მაგრამ განსაკუთრებით ბატონ პრეზიდენტს მინდა მოულოცო და იმედია მალე შევხვდებით. დიდი მადლობა ყველას.